Hogis-დან აგავს გასალესად 86 მოდელი. Hogis-და Alen Elishevich-ის კოლაბორაციით შექმნილიდან არის დიზაინერია Alen Elishevich-ი. ფოლადი არის 154 cm. ძალიან საინტერესო დანისპირია. ესეთი არ ქონია ჯერ პრაქტიკაში, ესეთი ორმაგი hollow grind-ი გვაქვს და ასევე გვაქვს ორმაგი რეკურვა. Ну ძალიან ლამაზი დანისპირი არის. Tumsa galesis mkhrivi chota sirtules shekmnisek am shemtkhovashi samtsukharot dana da uvarda me patronis da tsveti aks dazianebuli asve mchreli pirtas da uvarda da eset dablagvebuli aris dana nu galesvit gailesebam tavaria vizualshi roguri gamova iseti ruar gamova ekhla ek advini mesakhodria tumsa nakhod maksimalot kargi unda gamoviqon time rekurvis gamo shedarebit rtuli ikneba galesva წვეთი უნდა აღდგეს. Შეიძლება ეს რეკურვა გავაქრო და აი ეგ სწორი ჭრილი პირი გამოვიყონოთ. Შეიძლება ეს რეკურვა შეუნარჩუნო და იგივე ერთ მომრგვალება ქონდეს და წვეთი ისე აღვადგინო. Ну ნახოთ მაგას მუშაობაში შევხედავ როგორი გამოვა, რომ აი ესეც ძალიან არ დაპატარავდეს და ძალიან არ დამახინჯდეს დანა. დანარჩენი ხოგის დანები უკვე ხშირად არის სახელოსნოს ჩვენთან ამყოფი და ну ყველა ჯერზე ნორმალურ შთაბეჭდილებას ტოვებს. ფასთან გამომდინარე ნორმალური ხარისხები არის. Normalurat mușaos dana sa semono mecanica aqs khelshis normal bazis masalebi normalurat damushavebuli aris ertaderti aen knopkaze shemomchnero rotsa ixsneba ai bevri zaldatanebis gareshe odna vichetdeba knopka sheleba khmatsis modes ai da meshende gamushavda nu patara diskomfortsi tsevios eget sheleba mechvevis ambavi aris ну в общем такое вообще акамбе схва адамс гаус данებზე არ არ მოგ შემჩნეული შეიძლება თავიდან ვეგრე იყო შეიძლება დამუშავდა ეს ადგილი და უკვე მაგითონ გაუჩნდა ეს რომ თითქოს იჭედება დანარჩენი ну კლიпса გვაქვს ერთ ადგილზე აი ესეთი გადაწყვეტილება აქვს მიღებული რომ ეს გამოფრეზილი არის სტარიჯიათი არის და აი ესე გამოფრეზილი არის კლიпсаფსის ადგილი და ამ ადგილზე აყენია ну ბერუსის პლუსი შეიძლება იყოს შეიძლება ვიღაცის მინუსი იყოს რომ კლიпсиს გადატანა არ შეიძლება კლიпсиს გადატანა რომ შეიძლება ხოლმე იმ შემთხვევაში უკვე ვიზუალზე არის ხაობა რომ აი ნასრეტები არის ან სხვა რაღაც არის ჩამონტაჟებული რომ ისიც რეალი არ იყოს ну ყოველ შემთხვევაში ყველამ თვითონ გადაწყვიტოს რა ურჩევნია და როგორ და ასევე ну მახასიათებლებში რომ ნახე დანას ტაქტიკურ კატეგორიაში უწერია თარ ვიცი რამდენად სწორად არის ტაქტიკური მითითებული ყოველ შემთხვევაში ტაქტიკური კატეგორია ჩემთვის ასოცირდება იმასთან რომ შედარებით რთულ დატვირთვებზე დანამ არ უნდა გაღალატოს ამ შემთხვევაში დანაში იმ ლაინერები არა აქვს მხოლოდ აი აქ არის დანის მექანიზმი მხოლოდ G10 არის შიგნით და ეს თვითონ მექანიზმი ისეთი მყარი არ არის აი თუ ხედავთ ძალიან თავისუფლად მუშაობს და ოდნავ ხელს თუ მოუჭერთ აქ უკვე დეფორმაციას იღებს და უკვე დანისპირი იჭედება. Ну, მინუსი ეგ არ არის არანაირად, უბრალოდ ტაქტიკურ კატეგორიაში თუ გავიყვანთ დანას, ну, მაგ შემთხვევაში ალბათ უკვე რაღაც კითხვის ნიშნები იქნება, რამდენად საიმედო არის აი ესეთი კონსტრუქცია და რამდენად უღალატო. თორემ ისე უამრავი დანა არის, რომელიც ეგრე მუშაობს და ну, ყოველას თავისი დატვირთვა და თავისი მოეთხოვება. Და ვარემ ვიდეოშივე ძალიან ხშირად მოხ გასალესად გავსი სამზრეულოს დანები და ნუ უმრავლესობას გონია რომ კაიდანა არის იმიტომ რომ მითითებული არის ხოლმე რეკლამისთვის Made in Germany, Made in Spain და ასე შემდეგ ნუ პრესტიჟული ქვეყნები რომ რაღაცა რეპუტაცია აქვს და გონიათ რომ ადამიანებს კარგი არის დანა პატარა ჩანარს გავაკეთებ აი საზომად თუ ავიღებთ ესეთ რამეს რომ აი მაღალი კლასის დანა რო არის ხო და ძვირი რო ღირს холод იმიტომ არ ღირს ძვირი რომ რაღაც კარგი მასალები არის და უკეთესა ჭრის და ასე შემდეგ პირველ რიგში იმიტომ ღირს ძვირი რომ ბევრად უფრო რთული გასაკეთებელი არის და ბევრად მეტ დროს მოითხოვს და ბევრად მეტ გამოცდილებას და ცოდნას და მაგიტომ არის პირველ რიგში განპირობებული რომ ბევრად უფრო მაღალი ფასი არის თორემ უმარტივესი გასაკეთებელი რო იყოს და ყველა რო აკეთებდეს ისეთ დანას ხო რაცა უნდა კარგად ჭრდეს იაფი იქნება ეგეთი დანა ამ შემთხვევაში ეგ თუ იქნება საზომი და ამდანაც შევხედავთ. აი ამაზე მარტივი გასაკეთებელი დანა რა უნდა იყოს? უბრალოდ აი ესე შტამბოკაზე ამოღებული არის ესე დანის ფორმა და შემდეგ ბოლოსში არის გრინდერზე ან რაიმე ქვაზე აი ესე პატარაზე დაშვებები გაკეთებული და აი ამის 1 მმ აქვს აი აქსისკე და შემდეგ არის პატარაზე გადალესილი. იმ საზომით თუ შევხედავთ, ყველაზე მარტივად გასაკეთებელი დანა არის და ჩემი პრაქტიკითაც, გამოცდილებითაც და დაკვირვებითაც რაც შემიდარებია დანები ერთ-ერთი ყველაზე დაბალი კატეგორიის დანა არის. აი ამაზე უბრალოდ დანა რა უნდა იყოს და შესაბამისად ეგ გამოიხატება უკვე ჭრაშიც, მომსახურებაშიც, ლესვაშიც და ასე შემდეგ ყველაფერი აქვს დაბალი დონის.
ასე რომ მარტო წარწერებს ნუ მიაქცეთ ხოლმე ყურადღებას, ცოტა დანასაც რო შევხედოთ ხოლმე, რომ რაღაც მე ავიღოთ მოტყუებულები და იმედ გაცრუებულები. კი ბატონო, დანარჩენი ოფისს გავლესავთ და ნახოთ რა გამოგვია. გაილესა ფოგის დანა. Ну, ძირითადში ჩემი ნამუშევრებით არ ვარ ხოლმე ესეთი ყოფილი სულ რაღაც დეტალებზე ვარ ჩაციკლული და ვეძიები ხოლმე. თუმცა გამონაკლისი იქნება ეს შემთხვევა. ხარვეზების გარეშე არ არის ესეც, თუმცა არ ამგონია ჩემს გარდა ვინემ შეამჩნიოს ის ხარვეზები და მინუსები. მთლიანობაში კმაყოფილი ვარ და ძალიან ლამაზი გამოვიდა. აი ეს მუცელიცა ეგ შეუნარჩუნე და თავიდან ისეთი გამოკვეთილი არ იყო ეს ადგილი, შეიძლება წვეტი რო ქონდა მოტეხილი, იმდენად უფრო სწორი შესახედაობის იყო. ეხლა წვეტიც რო ადგა და ეს მუცელიც შეუნარჩუნე, ძალიან ლამაზი გამოვიდა და ღირდა. ზედმეტი შრომა იმათ რო აი ეს წვეტისკენ შემენარჩუნებინა ის რეკურვა. დეტალებში არ შევალ ეხლა თუ რატომ არის რთული ამისი გამოყვანა. აი ერთი არის აი აქ ამ მუცლის გამოყვანა და მეორე არის წვეთთან აი მუცლის გამოყვანა, პირად უფრო შრომატევადი არის და ზედმეტად ალბათ 1 საათი დაიხარჯა იმის გამო რომ აი ეს ადგილი ეგრე გამოსულიყო. თუმცა ფიქრობ ღირდა და ლამაზი გამოვიდა დანისპირი. მე თვითონ ბავშვობიდან ცოტა ისეთი პრაქტიკული და გამომდგარი და მუშადანებისკენ ვიხრები. ეხლა ამ შემთხვევაში ეს წვეტი ადვილად დასაზიანებელი არის და შემდეგ აღსადგენად და გასალესადაც პირად რთული არის და რესურსებს შედარებით ნაკლები აქვს. თუმცა ძალიან ლამაზია და სასიამოვნოა ესეთი დანის ქონა. დანარჩენი ლესვის ხარისხი ეხლა წვეტი აღდგა. ეგ არის. მადლობა.